Цавкиси Кустба Асатианис Куча Рагахта ам территориебзе хеебис мочрис мизази дгес сакаребулоши чамотул адгилебши дагегмили инфраструктурули проектебис хемдванелеби дайбарес. Специалур схемас из гаремос дамцолебис даэснен ромлебис мититебул территориебзе наргавебис чрис процесс апротестебнен титуэлма компаниям сакаребулос депутатебс самшенеблу проектебис нимушеби зарудгинис мат миткицебит мосачели хеебис раудэнба цинеццари ко гансазгрули да экспертебтан шетахмебули схемазе гадацкда ром момдевно куирас дедакалакис титмартвелобис органос цевреби специалистебтан эртад Конкретно ладгилепсе цовиан да ик мемдинари самушаобс пиратат дааквирдебиан. Ჩვენ ვაწარმოებდით გადარგვით სამუშაოებს, როგორც აღნიშნე გამწვანების სამსახურის შესაბამისი კომპეტენტური ორგანოს მეშვეობით, მაგრამ დროებით შეჩერებულია ეს პროექტი, მანამ არ მიიღება გადაწყვეტილება. დარგოები არის ქალაქის გამწვანების სამსახურის მიერ გაცემული პროექტი ჭრის მებართვები, შემდეგ ზედამხედველობის სამსახურმა არ შეამოწმა რა მოიჭრა. გარდა ამისა, ჩვენი ექსპერტების მუშაობის შედეგად დგინდება, რომ გაცილებით მეტი ხე არის მოჭრილი, ვიდრე გაცემული იყო ნებართვა. გამოიკვეთა ბოლო დღეების მანძილზე, რომ თვითონ ექსპერტული დასკვნების გაცემაშიც არის ძალიან დიდი კორუფცია. ყველა ასეთი რეკრეაციულ ლანდშაფტურ ეკოლოგიურ ზონასთან დაკავშირებით ყველაფერს გადახედავს საკრებულო. შესაძლოა შეცვალოს ეს. შესაძლოა შეცვალოს, შესაძლოა არ შეცვალოს.